Totapshi Khmauria Kekeldis pirvel nomershi saidenats akhsrulebis eronuli biuro Khatiashvilis ojakhis gamosakhlebas apirebs Urtsvane Khatiashvilebos bina bankshi magram me vabshe imtom aris tsurbeba chen akhla pirdapiretshi vkhedan tu ra khteba am tsutebshi Kekeldis pirvel nomershi adgilze Salome Urtsvashvili mushaobs saidos 100000 dollaris khoneba es unda darejan dvals da mis utskhurpiro advokats romelis akarian mosuli ro is zedmeti 60-70000 dollari gaitekhonda jibes chaidon da mere impulit ojakhshi sheitan tsuyeri da fizikuri da pirispereba iqo ფიზიკური დაპირისპირება მოყვა იმას, რომ ეს დარეჯან დვალი და მისი ადვოკატი იძახის, რომ ფეხებზე ყიდია თქვენი ტელევიზიები, ტელევიზიების იმედზე ხარ დიდგულზე, მოვა ეხა აქ პოლიციის სპეცდანიშნულების რაზმი და პანღურით გაკრით აქიდან. აი ამას მოყვა. შია შინონ თავის დაერებს, 13 შეროაყავარ დაჭერილი ამ და სხვა რეჟიმებს. დაგვიჭირონ, რამდენი ეს დაგვიჭერენ, მაგასაც ნახავ და ხალხს მოუწოდებთ, რომ ჩაერთოთ ამ პროცესში, იმიტომ რომ ყველას ვერ დაიჭერენ და ადამიანებს არ დავაჩაგრდებ ჩვენ, მათ შორის არც მარინას. ვიტყოდ, სამ თვეს, სამ ფრიზი არის საუბარი, იმიტომ რომ ბინა რო გაიყიდოს თქვენ თონაც იცით, ხო, ორ დღეში ვერ გაიყიდება ბინა. საუბარი არის სამ თვეზე, რომ სამ თვეში ეს ბინა გაიყიდება, თუ უფრო ადრე გაიყიდება, უფრო ადრე დაიძლება ბუნებრივია, მაგრამ მაქსიმუმ სამი თვის გადევადებაზე იყო საუბარი და ამაზე ესე იგი მივიღეთ პასუხი, რომ თურმე გამოიძახებენ ეხა დამატებით ძალებს და აქიდან გავყრიან. ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ არიან ივანიშვილის ზურგძნობენ. ხატიაშვილიც ადგილზე იმყოფება, ის პირი ვისიცა ეს ბინა და მასახო პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. ქალოტო მარინა, პირდაპირ ეთერში ვართ. ქალოტო მარინა, ბოდიშვი ხდი, პირდაპირ ეთერში ვართ. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რას ვითხოვს ახსრულების ბიურო თქვენი მოთხოვნა არის და რატომ უნდა დღეს თქვენი გასახლება ამ ბინაში? მოთხოვნა არის, რომ მოგცენ დრო, იმიტომ რომ აქამდე არ მოდიოდნენ მოლაპარაკებაზე საერთოდ, ამბობდნენ რომ ბინა გვინდა და მორჩა. ბინა არის გაყიდული ნულოვან აუქციონზე, ანუ კაპიკებში აქვს ჩაგდებული ხელში და ჩვენ ვითხოვთ რეალური ვადა მოგცე, რომ გავყიდოთ, მაგრამ ადვოკატი გვპასუხობს, რომ მე ეხა სამი თვე რომ მოგცეთ რეალური ვადა, მე აქ საარჩევნო ისიწყება პროცესი და საერთოდ აღარ ჩანიშნავენ გამოსახლებებს. აი ესეთია პასუხი. ხო და ჩვენ ვითხოვთ რეალურ ვადას, რომ გავყიდოთ ბინა და ამას ვითხოვთ. სულ ამას ვითხოვდი მე და სულ ამას ვაკეთებდი. მადლობა თქვენ უსმენდით მარინა ხატიაშვილს, იმ ადამიანს, ვისიცაა ეს ბინა. როგორც თქვენ აქ მოისმინეთ, მთავარი მოთხოვნა არის, რომ ახსრულების ეროვნულმა ბიურომ მისცეს დრო აქ მცხოვრებლებს, რომ ვადები გადაიწეს და დაახლოებით სამი თვე იმისთვის, რომ მათ მოახერხონ ბინის გაყიდვა. საინტერესო ახლა გადაწყვეტილება როგორ იქნება მიღებული, რადგან თავდაპირველად შეთანხმება ხდებოდა ორ თვეზე, თუმცა მოგვიანებით ოჯახმა, როგორც მოისმინეთ, ითხოვა სამი თვე. საინტერესოა, დათანხმდებიან თუ არა მათ ახსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები ჩვენ ახლა მათველოდებით და სწორედ ამ პროცესში იყო ის ფიზიკური დაპირისპირება, რომელზეც სულ რამდენიმე წუთის წინ საუბრობდი.